აბანოში შევდივარ მე და თუ იმესრა მეგიდეთ მოითავით ბარიმ. მე რო არ ამაციოკოთი იქ. ხო, შენ ეხლა მოინდომი აბანოში შესვლა. ლია რო უნდა გადმოვიდეს, მეთქი ყავას მოგვიდუღებს თქო. კი ბატონო. ინგა. აი მოვიდა ლია დეიდაც. შევედი მე აბანოში. შობას გილოცავ ინგა, პეროგი მოგიტანე. მეც გილოცავ ლია, გაიხარე. შენ პეროგის გარეშე არ შემოხვიდე, მოკლედ, ხო? აა, გაიგონა პეროგი მორბის საშ ბატონი. აი. აუდია ვიღე, ფხელები დაბანილი მაქ. რა დაბანილიო, მარკო, ხალიჩაზე გორაობდი ეხლა. აიღე, ხო? ფაქტერები საჭიროა ზოგჯერ, კაცო. ჩემი შვილი ცული ატაკიდან ჭამდა ხოლმე. ხო, ერთი ვისარ უჭამია. გოგო, რაღაცა ხმაური გამოდიოდა გუშინ შენგან, ჰა? იცო ხელის რო დავანთე პანჯარასთან სანთელი დამავიწყდა. ცეცხლი წაეკიდა ფარდას და სულ დაიწყდა. გადარჩენილ ხარ, გოგო. დედა. ყავას ხო დალევ? კი, ორი პესოკი ჩამიყარე. აუდია კიდე შევჭამ. ოღონ შენ ჭამე შვილო და პისარ დავაკარებ მე. კაი, მაშინ ორცალს ავიღებ. აბა ეხლა მოუსვი აქედან. ჩემი შვილი ჩამოდის ხვალსამი დღეთ. მე კიდე დამწვარი ფარდა უნდა დავაღვიდრო. არაუშავს ხო ახლა რას იზავ, კაცო? დაიცა რაღაცა წერენო მარკოს პრობლემების ჩატში. გოგოებო, შეშობოთ მასწავლებელს რა ვაჩუქოთ? ვერ არიან ესენი კარგად, ხო იცი? გოგოებო, მე მაქვს საჩუქრის იდეა. წელთაღრიცხვა დავიწყოთ თავიდან, წელთაღრიცხვა. დეგენერატები, კაცო. ვიღაცამ ყოვილები გამომიგზავნა. ო, თაყვანის მცემელი წოლია ქალბატონს. ვინ გამოგიგზავნა? ვიღაცამ მეთქი. ესე იგი მე თუნდაც არ ვიცი ვინ არის. ანასტასია მაგთაიგურში შოკოლადი არ დევს. შოკოლადი არა, მანქანის გასაღები დევს კიდე. თიკო სასწრაფოშეკრებაა ჩვენთან სახლში. ნახევარსაათ ჩვენ უფრო ადრე რამე როგორც გინდა. ანასტასია თიკო მოვიდა. მიდი შვილო შედიოთ ახშია და. ყავას აღარ გთავაზობ ახლა თიკო აგენდომებაა და. აუ, ვინა ტიპს პროსტა. თიკო მოხვედი, გადაწიეფარდები. ანასტასია რა მოხდა? თეკლა გურგენძე და ლექსი შერიგნენ, ხო, უეჭველი? არა, ვაფშე სხვა რაღაცა, მაგრამ თეორიებს განვიხილოთ მე. ნახე რა გამომიგზავნეს. ხაჯაო, ეს ხო იცი რომელი ყვავილებიც არის? ლავჰერროა მაგათია. ვიცი ხო, ესეთი განათებული თაიგულები მარტო მაგათ აქვთ. მაგრამ რა მარტო ისწერია, მუდამ შენს გვერდით. აზიარა ვერ მოიტანა. უეჭველი ის ტიპია გვერდზე კორპუსში რა ცხოვრობს, მაგის მოტანილი მგონია მე ეს. არ მგონია. მაგას ხლაპუშკა უფეთ დახარწე ცხელში და ვაფშე ხელები აღარ აქვს. ეგერ მოიტანდა. ყოველ შემთხვევაში საკუთარი ხელით. ანასტასია იქნებ შეიძლება და შენი არ არის ეკყვავილები. ჩემი სახელია წედია ბარათზე. და შენ ვაფშე რატო გვისმენკარებთან? დროზე ეხლა. იმე რა სამბობ. მაშინ ის იქნება გოგო. მელოტი დათბრო გეპრანჭებოდა ხოლმე. აუ შენ ძალიან მაგ რაღადაობ ხო? არ არსებობს დაფარული ნომერი რეკავს. გისმენთ. გამარჯობა ქალბატონო, მე იღე ხო ჩემი საჩუქარი. ესე ჩურის ძიება, ხალწეს რომ ეს როლი აივნიდა ხლაპუშკა. კაცნი. აუ ძე ჰარი პოტერის სკოლაში მაწარე რა, ძალიან მინდა. სად არის სკოლა ომარიკო? აქვე თუ აქ დანში და თემქაზე კი ბატონო. ბარკეთილებში და საბორტალოებზე მე ვერ მივლი ნამდვილად. კი ინგა აქვია ეგ სკოლა. დიდ ბრიტანეთში. აუ ჩოჩოქარი გავხდები და შელოცვებს ვისწავლი. ვაიმე, შელოცვაზე გამახსენდა ახლა ჩვენ სოფელში იყო ხოლმე ერთი ქალი. ვიოლა ერქვა, მკითხაობდა ხოლმე და მთელი სოფლის გოგოები მაგით გათხოვდნენ. რომ მიხვიდოდი ასეთი სუფთა ხელის გული უნდა გეჩვირებინა და დაინახავდა საბედოს. რა ვიცი, რაღამე მივედინა და ბინძური ხელებით. ომარიკო, რა მეშელოცვა არის წინ გასულ წიგნი გააგდებინო ხელიდან? საჭმელიც კი არ გაუკეთებია. აი მე მართლა როგერ გავაგდე ხელიდან ისე იკითხება რა. კაცო, ქართველი ბიჭის ციგნია ახლა დაწერა 22 წლის ბიჭმა. რა ქვია? დასაწყისის დასასრული, ხო? თეთრ რები ხდება. აა, გასაგებია. ომარიკო, დებილი ვით მივიქნევ მაგ ჯოხს? რამე უბედურებაში არ გაეხვი. ბეუშელოცვას რო ვისწავლი, მე ვოლდემორტ შევებრძოლები. არა, დეგენერატი არ არის ახლა ეს. ვის უნდა ეჭიდაო, ბიჭი, ექნება მოიტეხო რაღაცა. აუ შელოცვა როგორ არის? ბომბარდა. შტეფცელია ფეთქდა პროსტა. ჩართე ახლა იქ ფილმი ანასტასია დავიღალე კაცო. ინგა.
მოდილი აქ ეთვართ. ინ განახე მოდიტანე ბატეტუბი. უი რა კაია ბატიბუტი თან შენი გაკეთებული გოგო. თი ამ კინოსაწერია რომ საშინელებათა ჟანრიაო და რას ნიშნავს? რას ნიშნავს ომარიკო და აი ვაიმე მოკლეს ემილი. ვაიმე. კაი ინგა რა იყო ფილმია უბრალოდ. აი იმ კაც რო უჭერავს ზუსტად ეგეთი დანაშა ერჭო ჩემ ქმარს ნაცნავში. დროული გახსენება იყო ძაან. რა ხდება ეს ქალი ხომ უკლეს წეღან? რაინაყლებ ამოვიდოდა საფლავიდან. ჭკუა დაუშლის თუ რა? თი ამ კაც რატო უნდა რო ეს ბავშვი მოკლას? რატო ამარიკო და გაკვეთილებს არ სწავლობდა? და დედას აფრაზებდა. მოიცადე დაიძაბა სიტუაცია. აუ ნაჯახი ჩაარტყა პროსტა. ვაიმე რა არის ეს რა ფილმი ჩართი ანასტასია. ტიტანიკის ყურება მინდოდა კაცო მეთქი 1-2-ს ვიტირებდქო. ვიტირე მერე. რაც მე დავთვალე 12 ადამიანი მოკვდა უკვე ამ ფილმში. ემილიც მოკლეს უკვე და. იმას გახედეთ რა მეცადინეობა რო დაიწყო. ვაიმე ემილი. ემილი ცოცხალია. ლიადი დაძმებული ხართ რომ გარდაიცვალა თქვენი ქმარი? უკვე ახარაფერი ვიცი. მამუკა რა მოგიყვანა აქ ეკითხები? რა იყო ბავშვების სანახავად მოუედი რა? დაგაგვიანდა ცოტა 9 წელი. სად იყავი აქამდე ეკითხები? თუ საცივის ჭამა მოგინდა და მაგიტომ მოხვედი ეხლა. რა სად ვიყავი მე ცხო უნდა გამიგუა რა? აი მე გაგიგოკი არა. ამ პისტალე ცხო ხედავ. აქ ახლა დაგინახო მოსული, თორე ტყუია იქ მოხვდება. რის დამსახურებთაც ახლა ორი შვილი მყავს მე სახლში. დროზე. ინ გამომიდა შვილო მეკვლე, ვინ იყო? მე რა ვიცი ვიღაც დეგენერატი იყო. მოვა კაცო მეკვლეც დაველოდოთ. აუ ჯი რა მაგარი ხლაპუშკა იყო, იცი? მარა ანასტასიამ ბესეთკას დაუმიზნე და იქ ესროლა. თეკლე გურგენიძე იდგა ქვემოთ და ამ შანს ხელიდან ვერ გაუშვებდი. ინგა გამოიტანა მიდის გადამალული გოზი ნაყირო გაქ. ჩემ გაკეთებული წურ არ მაჭამე. აბა მიირთვით. ომარიკო შოკოლადი 3-ზე მეტი არ შეჭამო. თორე შარშანდელი დორდღიანი გულისრება გამოწერილი გაქ იცოდე. გვიანია უკვე მე7-ს ჭამს. თეკლემ ჩამიგდო ვოისი. დავინახე კალბოტინო რა შემესწოლე აიუნიდან. შურის ძიებაც ელოდე. აბა მოდით ახლა სუფრასთან და მოვა მეკულეც. აი მეკულეა. აბა მოვიდა, მოვიდა. ვაიმე ნუნუ, ისო ნუნუ მოვიდა ხალხო. მოდი გენაცვალე, გაიხარე მეც გილოცავ რაბას და ესწარი. აი დედა ჩემიც არის ჩამოსული. მოდი, მოდი. აი მე რას დავეძებ, ისო მარცხენა ფეხი არ დასიებული. დე, ახალი წელი მოვიდა, გავისროლოთ ხლაპუშკა. აი ორი წუთი სომარიკო და გავისროლოთ კი. აბა მანამდე სადღე გრძელო, სადღე გრძელო. ანასტასია გითხარი რამე. ალა ვერ ჩვენთან ვერ ჩემოინგა. წარმატების მომტანი წელი ყოფილიყოს და გამოცდები ჩაუბარო ზაფხულში. ნამდვილად, ნამდვილად და მასწავლებლებში გადახდილი ფული ქარს არ წაეღოს. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს, გაგვიმარჯოს. შეიძლება მე ვეღარ მოვესწრო მომდენო ახალ წელს, მაგრამ თქვენ მე ყოველ შეიძლება ჩამოთანათ. ბებო, ეგრე ამბობდი შენ შარშანე, შეიძლება ვეღარ მოვესწრო, მაგრამ კი ხარ აგერ. დამაყვეთრე ციცოცხლე, ხო, დამაყვეთრეთ. მოხუცკავს. მეკლევინი იქნება ნეტა წელს. ძალიან საინტერესოა. წასვლა მოვა არ ვიცი, მაგრამ შაშარო პირდაღებული დავჭი ეგ ნამდვილად მახსოვს. ნუნუ რო იყო კაცო მოსული, ნუნუ, ცალით რკმელი რო აქ. რო კითხო ვერ დადის და მეხუთე საფუძზე ფეხით იყო ამოსული მეკლეთ. რა გინდა მე მშვენიერი ფეხი ქონდა, ყველანი ცოცხლები ვართ. ხო ახლა კიდე კაი მეკვლე როცა ხარ მარჯვენა ფეხით უნდა შემოხვიდე თორე მაგას ის მარცხენა ფეხი სულ დასიებული აქვს. აუ ჯე როდის გავისროლოთ ხლაპუშკა? მიდი ხო გაისროლე გადი აივანზე. ანასტასია გაყევი და კიდე მოპირდაპირე კორპუსის ბინაშია შეაგდოს კაცო. ციხეს გადავჭით მაშინ. თეთრ აღვინო არ ესა ინგა მესამე ჩემ დივალ უკვე ტუმალეთში. გაღე მიდი მე მგონი მოვიდა მეკუნე. დედა შედი კაცო რა იყო ფასიანი კი არ არის ეგ ტუალეტი. მამუკა? ანასტასია, იმოჩი შენი მეგობარი თეკლა. მაგას კიდე ერთხელ იტყვი,
და ვარკეთილის ავტობუსს გაყვები გლდანის მაგიურად. შენი ძმა რატო წამოიყვანე? ძალიან მინდოდა შენი აზრით. შემომდენეს. მე ჩვენება რა უნდა იყიდო? სნეგურაჩკის ფორმა რა თქინდა? აუ ეხა ძალიან პირად შეხვარერები შენ შემთხვევით. არა როგორ გიკეთებათ? უცხის განათებები, ტელეფონის кейსის, ქულაპის გადმოწმები. ქულაპი არ გაქვს? გოგო არ მაგდა გუშინ თელ დღე მაგაზე ვტიროდი, ძალიან მაგარი ფასაკლებები გამომაწე. მაგრამ მე საკუთარ თავს აღვთქვი რა რომ მეთქი ესეთ რაღაც აღარ განმეორდება თქო. კაი სანამ სახში დავალ გადმოგაწერინებ. ესეთ მიზანი მაინც შეესრულე ახალ წლამდე. ანასტასია ის ბიჭი ხელს გვიქნევს. აუ ხადაო ბლექსო, აქ რაღაცა ხდება ვერ გავიგე. უმერკვი ქდე ჩიქდე დამილოდე ორი წუთი. არსა დაწახვიდი. ვა გუგუი ბუაკ სად გაგჩითეთ თუ? ყოფილს გაუმარჯოს, რით დავიმსახურე თქვენი ხილვის პატივი? რავი საყიდლებზე გამოვედი რა. აა დაერიცხებებია შენს პენსია? შენ თალაპარაკის დრო არ გვაქვს. ეგ პენსია კიდე სულ არ შემოგეხარჯოს. თვის ბოლომდე უნდა იმყოფინო. აი ეს არის ქულაპი. სანამ Wi-Fi-ს იჭერ გადმოწერე. აგერ მოვიდა მარშუტკა. ციო ავედით. შვილო რატო სიხარ აქ ვიგეტებით? ჩემ დასველოდები. რუსული ლაპარაკი რატო მისმის? რუსეთის პირველ ნახსოვს მან საინფორმაციოს გაჩომდე. საინფორმაციო თუ გინდა მან რატო უყურებ? ტყუილებს რო იძახიან. არაფერი ტყუილი არ არის უკრაინაში, მე არ არის მაგერ იძახიან. ქართული ტელევიზიები გონებენ რაღაცებს. აუ ტვინში ცისხლი ჩამეკცევა ეხლა. ინგა გამოურთე რა ტელევიზორი. კაი დედა მართლა რაღაცა მარაზმს უყურებ რა. რამე სხვა ჩართე კაცო გასართობი. გასართობიან პატრიოტული. ძალიანაც პატრიოტული რასაც უყურებ. მომასწრინეთ ეხლა ინცოდე. რუსულ არხებს უყურებ და რანაირი პატრიოტი ხარ ნეტა? ხო აბა შენ ახალ პატრიოტი კაცს რა აღლაჭვენებ 24 საათი. დიახ გახლავართ. გუშინ მე ეთიკობ და თეკლა მოკრივეთ პარკში ტურისტების დაყრილი ნაგავი. თეკლას ყველაზე ცუდი შეხვდა სხვათა შორის. ძაღლის გურგლები. ეგ თეკლა ძალიან მაგარი გყავთ რა. დი მე შეიძლება ვიყო პატრიოტი? შეიძლება კი არა უნდა იყო, მარიკო, რას ქვია? ყველანი უნდა ვიყოთ. დიახ, ანუ გაითიშება, ხო? კარგით, კარგით, მადლობა. ინგა გაიტიშო შვილო, რუსული არხები აღარ აჩვენებს. ვაიმე, რას ამბობ, დედა როგორ მეწყინა. არაუშავს ხო ხდება ხოლმე რას ვიზავთ. რას უყურო ეხლა რა არის ესა? სოფლის მეურნეობის არხი. უი, ძროხებზე გადაცემა გაჩვენეს ის მაინტერესებს. ძროხები? აუ კაკაო მომინდა ბროსტა. ბებოდალევ შენს. ინგა ორი კაკაო თუ შეიძლება გეთაყვა. ანასტასია, ჩემი ჩურჩხელა ეს. გაუშვი. შტერო. შეხედა როგორ უზნაოთი ქცევიან. თქვენი ხმა არ გავიგონ ეხლა. პროსტა ხო აღიშვი რომ მაგედი სტილო ჩაუტენო ეხლა პირში. ეგლეთი ჩაი მაგონელია ხარბატონო. მაგი დაიმორჩენდი და თქვენი, თორე კედლებზე დადიოდა კედლებზე. ისეთი იყო. კედლებზე? აუ რა მაქარია. ბიბო დღეს როგორი ნაკი გააკეთო არ გინდა? ვაიმე ჩემი სიკვდილი, თაფლის ოპერაში დამჭა წამოსაღები მქონდა. სად ვიყიდო ეხლა სად არის მაღაზია? შენგან 3 მეტრში. აი ამ ტელეფონში. თან ვოლზეს ქულაპი 50-იანი кэшбэკია. ნახე აბა ნახეს თაფლი. 40 ლარი. ანუ 20 ლარი ჩემია. აუ მინა კომპლიტატები პროსტა. მეტა სოფერშიც იყოს ეს გამოძახებები. ტალახში რომ იწავს ხოლმე სიამბული, ტალახში. აუ მოხლი. ომარიკო შენც კი ვერ იული კედლებზე. ეგ მხოლოდ რჩეულებს შეუძლიათ. აუ რა სამცინი ხარ? ალკაჯო? აუ ბრუსტა. ბოლოწვეთი იყო ეგ. ეხლა ნახე რაც მოგივა. მიძინებული მზია გამოგვიძეთ ეხლა თქვენ. მად მოვიდე დამაცადეთ. აჰა, მეც მოვედი.
ძლივს მოვაღწიე რა. ვაიმე, რა მოხდა აქ? რა გჭირთ, კაცო? ცუდად მოვიქეცით. რისთვისაც დავისაჯეთ. ძეთოვლის პაპას წერილი დაუწერე. თუ დაესგრაგნილი რამ დაგაწერინა, ომარიკო? თოვლის პაპა ეს მილიონერი კი არა, კაცო. 300 ლარი აქვს პენსი. წერილი წერილია. ფული თუ არ იყოფა კიდე დაალომბარდოს თავისი მარხილი. ძეთოვლის პაპას შედაილაპარაკები, უთხარი რომ პირველი საჩუქარი მინდა ყველაზე მეტად 33 და 67. რო კითხო მათემატიკას ვერ სწავლობს და კი ჩამოუწერია 84 საჩუქარი, ლეპტოპი. ვაიმე ეს მეც კი მინდა ისე რა ხარნია. ინგა, როდის ველოდები თოვლის პაპას? დასავლეთ საქართველოდან. არ ვიცი, დაურეკავს აღამოს და მეტყვის ალბათ. ომარიკო, მიდი რა სტუალტის ქაღალდი გაიტანე იქ, რო არ დაიწყოთ მერე ყვირილი გამოილიაო. თიკო ხო გავდი ვარ დღეს ნაძვის ხეზე. იმზათ ვარ უკვე და როცა გინდათ გამომიარეთ. აუ, მეცამი ყვანე რა ნაძვის ხეზე. ვერსად ვერ წაკიყვან. ინგა, იცი თიკო თავის შეყვარებული უნდა გამაცნოს დღეს. Facebook-ზე ვნახე მაგბიჭის ფოტოები და მშვენიერი ტიპია. თან მუშაობს, თან სწავლობს. 20 წლის არის. იყავი ომარიკო შენ სახლში. ლია დეიდა უნდა გამოვიდეს და ასე თქვა პეროგი უნდა გამოუტანო. Всё, წავედი მე გავდი ვარ და მანქანით მომიყვანენ მე რეთიკო და ის ბიჭი. ხო შეხოთ ის ბიჭს მანქანა წყავს. წადი, წადი ხო? დედო ცოდნია ყველაფერი და რაღა უნდა გაიცნოს ნეტა. ომარიკო, სათხარ? ტუალეტში. სანამ ეს გამოვაგემოვასწრებ. ხო დედა, როგორ ახარა ბარაშვები? რა ვიცი, აბანელანელა. როდის შემოდიხარ შენ სოფლიდან? აა, საჩუქრების სია ხო ნახე. რა ვქნა კაცო, ჩამოწერა ბავშმა და იმას ხوارვე თქვი ხა თოლის პაპა არ არსებობს მეთქი, ხო? თიკლე გინდესე მიჩკა? ხო რავი, შენ თუ ჭამ, მე შევჭამ. თან ქართული სემიჭკა და კარგი იქნება. თორე ისე ხო იცი რომ არ გენდობი? ჩიბიებს. ეს შეგვიძლია რომ ჩელენჯი ჩაერთო 30 სექტემბრის ჩათვლით გადაიღე ვიდეო TikTok-ისთვის, აი ამ სემიჭკასთან ერთად # მარტინისგან და შეგვიძლია მე რომ მოიგო 1 ოქტომბერს iPhone-ი, iPad-ი ან Apple Watch-ი. გასაგებია. ისე გაგებო მარილენის სემიჭკა ტუჩებს არ გწავთ ხოლმე? მე ძალიან. არა მგონი ეგ სემიჭკის ბრალი იყოს. უფრო იმ სამი ბიჭის ერთდროულად რო ხვდები. გაჩუმდი. ისე ის ლექსო გამოსწორდა ხო მგონი? ანასტასიას რო ხვდებოდა გეგონება მაშინ ტვინი ქონდა რაღაცნაირად გამორიცხილია. ეგ მეურებდი ხოლმე ტვინს. აი ხო გათქმევინე, ვიცოდი რა შენ დაშორებულები იყვნენ ესენი. კიდია მეთქი ეგ ბიჭი ხო გითხარით? მე იმას შეხედეთ მარიამ ფუტკარაძე. ეგ იცით ვინ არის? თემო სახვაძის შეყვარებული. ვა, თეკლე, შენ შეიძლება იცი ეგ? კაი, რა ძაან გთხოვთ. ისეთი აგენტები მყავს მე ჩანერგი რომ ეგ არ გამომეპარებოდა რა. აუ, ძაბებს ლაპარაკობ. მათემატიკა რო არ დავწერო, არ შეიძლება? აუ, შემეშალა. დაიწყო რა, ჩემი ჯოჯოხეთი დაიწყო. უყურე. დაწერე მიდი X გამოვაკლოთ. X გამოვაკლოთ. ხო, მიდი. შეხედე მიმატება დაწერა, ამუტვინო მამან. ამოხეო. უკვე 23 ამოხეული ფურცელი დავთვალე. 17 მშრალი და 6 ცრემლიანი. კლასელის გარო ყველა ვიწერო, არ შეიძლება? არა, რეებს ამბობს ხედავ. დაჟები და მარტო დაწერე ხლა მაგას. სანამ დანაამიღია. მე სიტყვილეთ მიყურებ, ვიმეცადინე უკვე. და თიკოს ველოდები რომ დამირეკოს. ომარიკო, მოდი, მოიხარშა ეს კვერცხი. საჭმელი როგორ გადავყარო, თორე კი ხარ ღირსი რა. დე, დავწერე ძლიუს და აქ დავდებ. ხო თიკო. დაიწერე თუ ჩავიწერე. 23:67. კაი, ჯიგერს ვნახარ იმენა. აუ, დე, დავალების ფურცელია მომიღია. დაწერე მიდი, X გამოვაკლოთ.
დაიც ერთ წუთი გავიხსენო როგორ იწერება X-ი. და X-ი როგორ იწერება გოგო? როგორ მოახწია მე 12 კლასამდე? ბავშვებო, ზარი და ირეკა შემოდით კლასში. აბა დროულად დადგილები და მერხები გავანაწილოთ. მას მე რომ არის ანარჩა შეიძლება? უკვე ბევრ სტილი გინებთ. აბაიაძე, შენ დაჭრები გამათბობელთან. დედა შენ მაგამ თაში ცისტიტი ემართებაო და მანდიჯდები. მერე. ომარიკო, შენ გადაჭდები ვასოს გვერდზე, რომელსაც ხუში გვირაბი გაყავს. ეგრეთ უნდა იყლიტინო ხუში ხელები, გადავჭდები იცოდე. მას მეროვანისთან გადავჭდე შეიძლება? ჩემი შეყვარებულია და ეხლა რო ხელი უკუღმა წამოვა, სიყვარულს მერე განახებ. დეგენერატი ეს. ბიჭო, მომისმინე, ანის აღარ დაუძახო შენი შეყვარებული, გაიგე? თორე გაგხევ ცემაში. შენ ვინ უნდა გახიო, ბიჭო, ცემაში? დებილი ხარ, ვინცხა? აი ასე დაიწყო სასწავლო წელი, ინგა, ჩემო კარგო. თანი ქუთაისელ ბავშვზე ჩხუბა, ახალგადმოსულს. ვაიმე, აუცილებლად გამოვასწორებთ ნატო მასწავლებელო რა, აუცილებლად. მოვედით. ისეთი ნერვები მოშლილი ვარო, არ ვიცი შეიძლება შენ მომაკვდეს ვიღაცა ხელზე რა. შენ ძმას უყიდარ ვეულები და გზაზე როგორ მოვდივით გაუვარდა ხელი და ნამბედოვლაც და ჯერ ავტობუსმა გადაუვარა და მერე მოხუცმა ქალმა. ჯოხი დადიოდა. ანუ ვირიყიდით. აუ ვიცი რა მაგარი ვეულები იყო. სპაიდერმენი ეხატა, ლამბორგინი და მოტოციკლეტი. ანაც წესერა საკეთებ. არაფერს. არა ვეღარ უყიდი აღარ მქონდა მეტი ფული წაღებული და ხვალ უყიდი მე არა უშავს. კი გავიქნიე 17 ლარი და რასუნია სახლში კაცო? რესუნია? მე ვერაფერს ვერ გძნობ. დამწრის სონია კაცო, ყვამლის. ვაიმე გაზე ხوار არის დარჩენილი რამე. ხო მიდი აბა შეამოწმე. ისე ომერიკო მე 4 კლასში ხარ უკვე და პარკის ჯერა არის ციხელში. რაც ცირცხვილოა. აუ დამანი ბეთავი რა. ეს რა არის? აუ ბიჭო კი იპოვაბრეს. დე მოდი. აბა, ვისწავლეთ დღევანდელი გაკვეთილი გოგოებო. შუშენიკის წამება ხო მას? მე ვისწავლი. აუ მე ძალიან გამიჭირდა და რაღაცები ვერ გავიგე. თეკლამ საერთო ვერ გამონახა შუშენიკთან, თვითონ ფუფუნებაშია გაზრდილი. კი ბატონო, ეხა რაც ვერ გაიგეთ, ჩამოწერეთ რეულებში და აგიხსნით. ეთი ამას ძველკარტლად უნდა ჩამოწეროთ თუ ჩეულებრივად? ინგლისური ასოები თუ ენდაწეროთ ამთა? აა, მე ვხდი, ოკეი. მას ირანელები მაზდიანები იყვნენო და ეგ რას ნიშნავს? ეგ იმას ნიშნავს, რომ ეგენი ცეცხლცემდნენ თაყვანს, მაგათი რელიგია იყო. მართლა? აუ რა გიჟი ხალხი ყოფილა წარმოიდგინე? ანუ გასთან იდგნენ და ლოცულობდნენ? გასთან არა თეკლა, მაშინ ელექტროქურები იყო უკვე შემოსული. ესე იგი არაფერი არ გიმეცადენიათ ხო გოგოებო? ბიჭების ჯგუფი გჯობიათ თქვენ ისევ? ერთი ცოტა ბიჭების ჯგუფიც გყავთ თქვენ? მე რო გადავიდე შეიძლება? გაგიჟდი გოგო, ოდეს ყოფილი არ საქამომდე, თუმცა დედათა და მამათ ერთად ეჯამათ პური. А შეიძლება. აუ ძე ხელი გავიჭერი ძანით და ძალიან ბევრი სისხლი მომდის. ვაიმე მიშველეთ, ანასტასია ბინტი და ბამბა მოიტანე დროზე. მიდი. მაინა კი არა მოგატყუე, კეჩუპი დავისხი ხელზე. აი დეგენერატი არ არის ახლა ეს, ჰა? დიდი ხანია მე მაგას ვამბობ. მე ვერ თაღარ გააკეთო ეგეთი რაღაცა. დე შენ ტელეფონი რეკავს. ალო. კარგით. დელია დეიდა იყო, ცუდა თუ არ გამომხედოს. ვაიმე წნევა იქნება ახლა მაგას მაღალი რა. წავალ გავხედავ მე. მოგატყუე, ვიღაც სხვა იყო ნომერი შეეშალა. სასიკვდილოდ უნდა გჭირდება დახმარება. მე რაღაცაა აღარ გიშველის. თუ როგორ იტყუება კაცო ხედა მთელი დღე, აჰა. ტუალეტში ქაღალდი გამოილია. მოვალ ხო მოგაწვდი ეხლავე. კიდე იტყუება ეს მე მგონი. დღესდღეობით იყო კაცო ქაღალდი და რა გამოლებდა ვერ გავიგე. აი ეგ მომატყუებს მე რა.
არა ინგა, შენი მოტყუება სადღა გონილა. უი მართლა უცილარი მჭირდება. გოგოებმა გაჭირვებულებს უნდა დაურიგოთ. უი რა კარგია, თქვენ გაიხარეთ რა. აუ შემომაწვდის ვინმე ქაღალდს. ძალიან მაგარი მოვიფიქრე ჯოკრის თამაში. თან თეკლაა ჩემი მოწინააღმდეგე. აუ არ გვინდა რა ეს იაზა ლაპარაკებ. თამაშობთ ხომ გონი? ტიკო შენი რიგება. აუ კოზირი ხوار მეცხედებინა ტიკო. გოგო თეკლა პრემიაზე გადის და უნდა აცხად ვაბა რა უნდა ქნა. ეხა თეკლა გავა პრემიაზე და დაპირებული საოჯახო ნაყინით ჩვენია. ჯერ კარტი მაინც გენახათ ამთა. ცდილია მოგების შანსი. თენ ძალიან. მეორე დამიწერეთ რა. მესამი. თანთა შენ? აუ მე პასი ვაფშე კარტი არ მომივიდა. ძალიან სასტიკად მოვიგეთ ეს ხელი. ეს ჩემია, ესეც კიდე ტუსში. ბოლო ორიც აქ დაიდოს. ორი ჯოგერი მყავს. და უთეკლა მოიშალე პრემიიდან. პრემიიდან მოშლა არაფერია, თქვენ მუცლის მოშლა არ გინახავთ. ანასტასია შეყვარებული ყავს, იცი? აუ ძალიან დებილია ეს ბავშვი რა. ირანელი ტურისტი იყო, ეგრე გზაშვა სწავლიდი. ვაიმე შეყვარებულზე გამახსენდა. ნუნუ შემხვდა დილით, ნუნუ მე-6-ზე რო ცხოვრობს. აი მე საიდან ნოვიჩოდე ვინ არის ნუნუ? ნუნუ გოგო კასტილებით რო დადის. არ ვიცი და რა გავაკეთო ეხლა. თედა ნუნუ როგორ არის გოგო? ერთი თირკმელი რო აქვს. ცალ თირკმელა ნუნუზია ბუფ. აუ ძალიან მაგარი რუჟაა ეგ ხალი. ხო ეგ. და რას მეუბნება? მაგას ბიჭი ყავს საქორწილო. ზურა. ხო და ვინმე კაი გოგო ხო არიციო? რა უთხარი მერე? შენზე კრენდიც არ დამიწრას, დამშვიდდი. კაი გოგოების მეტი რა არის მეთქი, ჩემო ნუნო. მაგრამ ისეთი ბიჭია გენაცვალე, ტერსაც არ უსურვებ. მე სპარკიც რო გამეხეს, ახლა თავსაც მოვიკლავდა ეგ იქნება რა. უი ზურა გამარჯობა გენაცვალე, როგორ ახარ? გამარჯობა ინგა დეიდა, რა ვიცი, აბა თავად ხო ხართ კარგად? კი, რა ვიცი ჩვენც რა გვიჭირს. რა შვები აქეთ ხარ ხო არ მუშაობ შენ? აი რა ვიველოდები რაღაცას რა და ეგეც თუ არ გამოჩნდა მე ვაფშე მოუხე უცხოეთში რა. აი მე რა უცხოეთი ზურა ნუნუს არ გააგებინო ეგ რა. მოკდება კაცო საწალი ხალი ნერვიულობით ისედაც ძალით ირკმენი ეგ. აბა იმენა არ უნდათ რო ხალხი დასაკვდეს რა. მე დავამთავრე წყებას და მედი რამექნა ხო? შენ რაღაც იზამდი ზურა რა სისულელია. დედა შენმაც ვეღარ შეძლო ახალ საწალკალს ძალით ირკმენი ეგ. რა მოხდა რა გაიტირებს? ბიძა ჩემი გარდაიცვალა რუსეთში და წერილი მომწერეს. რა სიწერებიან? მშვიდობა რუსეთშიო. რა ვიცი, გულით გარდაცვლილა და დატოვა ანდერცი, რომლის მიხედვითაც $500 მეკუთვნის მე რა. აუ ერთი ეგეთი ბიძა მაგრა გაასწორებდა რა. გეხმარება შენ ჩემი ძმა როგორ შეუძლია? თვითონაც რაქნას კაცო, ზესტაფონში მუშაობს, ამერიკაში კი არა. დე $5000 რას ნიშნავს? რა და ფული დამიტოვა ომალიკო მაჩუკა. ხო და მიდი ხდა სანთელი დაუნთე. ეგ არა კაცო, ხუთლარიანი სანთელია ეგ. დევს მანდოს თეთრიანებიც. ინგა რა შუნა დახარჯო ეხლა ეგ ფული? ჩემში ხوار დააბანდებდი. ნეტ არ ღლიცინებდე რა. რა ვიცი, მე ვფიქრობ რაღაცა ბიზნესი დავიწყო. ბიზნესი? საშორმე ხوار გავეკეთებინა. აუ მალა, ჩემ კლასელებს დავაპატიჟებ ხოლმე. აჰა, მომიყარა ამან უკვე ბავშვები. არა კაცო, საშორმე არ მინდა ერთი. ვაიმე თონე, მთელი კორპუსი იმას გაიზახეს, რომ ერთი თონე რა გაგვიხდა უბანშიო და გავხსნი ვიმუშავებ მე თვითონ. იმენა ბიზნეს ვუმენი ხარ რა. სიტყვები შეარჩიე შენ. სახში ხარ, ბესეთკაში კი არა. დეგენერატი. შენ ახველებდი ხო გუში მთელი ღამე? უეჭველი გაციებული ხარ.
არა რამე ვახველებდი კაცო, ვენტილატორის ხმა იქნებოდა ეგ. არ გოგო ჩვენ ვენტილატორი. კარგი ხო გავწიგდი და მახველებს. სკვაზნიაკში ვიჭექიდა. აუ გი, როგორ გამიდოს ახლა? ვიღარ ჩავალ ბავშვებთან ეზოში. ხოდა ნუ მომეკარები ახლა შენ ზომარიგო ეს ორი დღე, გამივლის მალე. აუ გი, აჰა შენ საფულეთა, ორი ლარი მომეცი. თუდა ნუ მომეკარებით მეთქი კაცო ახლა არ თქვი, ვერ მოგცემ ფულს კაცო გაციებული ვარ. ინგე ნახე ამ კუპანიკებზე გეუბნებოდი მიყიდე მეთქი. ძალიან მაგარია. დედა ნუ მოდიხართ მეთქი კაცო ახლოს, ჩინურად ვლაპარაკობ. ააა, გადამედება. ბავშვებო, წავედით ჩემთან სახლში. აუ, მან შენი დაიქნება და მე არ მინდა. წავიდეთ კი, თორემ მე მზეზე რა ვარ ხოლმე, დიდი ხანი მერე ცხოვრიდან სისხლი მომდის ხოლმე. დე მე და ბავშვები მოვედით. ვაიმე, ვინ ბავშვები მომიყარა ახლა ამან სახლში, ჰა? ვაიმე, მობრძანდით. რა საყვარლები არიან. აუ ძეძანქში სამივეს და კარტოფილი შეგვიწვი? მოგეტანა და შეგიძვალდი. აი, მიდი ხო იქ და მომიტანე 1-5 ცალი. ბუბლაგალაისტო, ვია, ე, ვასო გაიჩიტა. არ ზაგიყვანე შენ კიდე იმ სათოლეებიან მაგაცებმა? აუ დამანებეთავი. შეეშვი გოგო მაგ ბავშვს რა. დაჭერი მიდი ცოტა სალათიც. ცოტა? ბეზერი ერადი. ესე იგი მესამე დიგიტი და ნახევარი პამიდორი უნდა დაუჭრა. ესე იგი ჩემ გამოჭერაზე ხარ რა. ვაი ის ოჯახი მერე შენზე რომ უნდა დადგეს. გაეფლანგებათ ყველაფერი. აბა მობრძანდით ბავშვებო სუფრასთან. ომარიკო ეს შენია. აგერ დავდებ. ესეც ლიზის და ვასოს. აბა მიირთვით ბავშვებო გემრიელად. მე მიჭამეთ რა გეხვეწები, რა სახეები გაქვთ. ერიდებათ და დებავში როგორი ბადება? ვაიმე ამის დრო იყო ახლა. როგორი ბადება ომარიკო და პოულობენ კომბოსტოში მშობლები ბავშვებს და მიყავთ მერე სახლში. ბაზაში რო გამყიდველს უთხარი უარგისი კომბოსტოებიო. ესე იგი იმაში უარგისი ბავშვები იყვნენ? ხო, კარგად უნდა არჩე, თორე შეიძლება რომ უარგისით შეგხვდეს. ამარიკო მეკეთე გინდა? ბავშვი რო გაჩდეს მაგისთვის საჭირო რო ხალდა კაცი. აბა მზიაბებო მოვიდა შევეგებოთ ყველა. შევეგებოთ ყველა. გამართვეს ამოდი. ინგა ისეთი კომპოსტა მოგიტანა შვილო რო გაგიჟდები, გაგიჟდები. რა? ბებო იცი ახლა ძამიკვანი დაიკო რომ ეყოლება? რა? ინგა